have a new law or new rules advertising on TV. Այսպես ես ყოველთ ინსტიტუტი ბიზნესის ინდოვის ბიზნესის განწყობის კვლევას აკეთებ 2013 წლის 4 კვარტლიდან მოყოლებული ყოველ კვარტალურად ბიზნესის გამოკითხვის აბზოლზე. მიმდინარე კვარტალში, მეორე კვარტალში, 2015 წლის მეორე კვარტალში ბიზნესის ინდოვის გამოკითხვა ჩაკერდა 68 კომპანიისთვის და იმიტომ რომ მივიღეთ შედეგები რომ ძალიან შემცირდა ბიზნესის განწყობა მიმდინარე კვარტალში ჩავთვალეთ საჭიროდ რომ ეს შედეგები ასეთი სახით მოგვეწოდებინათ თქვენთვის. ეს მეთოდოლოგია რომელსაც ICT-ის კვლევით ინსტიტუტი იყენებს არის ევროკავშირის მეთოდოლოგიაზე დაფუძნებული. ევროკავშირში ყველა ქვეყანა აკეთებს ბიზნესის განწყობისა და მომხმარებლის განწყობის ინდექსებს და ამ კვლევებს იყენებენ მოკლევადიანი ეკონომიკური პროგნოზისთვის და ეს კარგი საშუალებაა ეკონომიკის მონიტორინგისათვის. მისი უპირატესობა არის ის, რომ ის სწრაფადვე და მისი შედეგები სწრაფად ხდება ცნობილი და ოფიციალურ სტატისტიკასთან შედარებით მისი სწრაფი შედეგები სწრაფი რეაგირების საშუალებასაც იძლევა. როგორც უკვე მოგახსენეთ, ბიზნესის განწყობა ისტორიულ მინიმუმში არის, მნიშვნელოვნად გაუვარეს და მისი მნიშვნელობა შეადგენს 3.6%, რომელიც მინუს 100-ის შკალაზე, ანუ ინდექსმა შეიძლება მიიღოს მნიშვნელობები მინუს 100-დან 100-მდე და მიმდინარე პერიოდში მისი მნიშვნელობა არის 3.6, რაც ყველაზე მინიმუმი არის ჩვენი კვლევის ვადაში. მისი კვლევის ძირითად შედეგს ჩვენ ვასახელებთ, რომ არის გასვლითი კურსი, რომელმაც თავის მხრივ გამოიწვია სამომხმარებლო ქცევის შენელება და შესყიდვების შენელება და მეორეს მხრივ გაზარდა ბიზნესის კეთების დანახარჯები. ბიზნესის ნდობა გაუარესებული არის ყველა ჯგუფში, გაუარესებულია ეკონომიკის ყველა სექტორში, გაუარესებულია ყველა ზომის კომპანიისთვის და გაუარესებულია როგორც მიმდინარე აქტივობები, ასევე მათი მოლოდინები მომავალი სამი თვის შესახებ. სექტორულ ჯგუფში კი ასე გამოიყურება, თან წარმოდგენილი არის გრაფიკზე ხუთი ძირითადი ეკონომიკური სექტორი, ეს არის მომსახურება, ფინანსური მომსახურება, ან ფინანსური სექტორი, საცალო ვაჭრობა, მრეწველობა და სოფლის მეურნეობა. და ხედავთ, რომ ყველაზე მკვეთრი ვარდნა მეორე კვარტალში დაფიქსირდა სოფლის მეურნეობის ფინანსური მომსახურების სექტორში და ჩავთვალეთ, რომ ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი ვარდნა არის. მისი მაჩვენებელი პირველ მეორე კვარტალთან შედარებით 50-ზე მეტი პუნქტით არის შემცირებული, რითი შეიძლება აიხსნას ასეთი მკვეთრი ვარდნა. რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ეს უნდა დააბრალდეს გასვლითი კურსის გაუარესებას, 30%-იან გაუარესებას, რომელიც მიმდინარე პერიოდში ხდება. რატომ შეიძლება აღელვებდეთ კურსის გაუარესება ფინანსური ინსტიტუტებს, ამასაც მოგახსენებთ. რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი არის მათთვის, რადგან მათი სასესხო პორტფელი არის დივერსიფიცირებული, რაც იმას ნიშნავს, რომ სესხების 65% დაახლოებით დენომინირებულია უცხოურ ვალუტაში. შესაბამისად, მათ აღელვებთ მათი მომხმარებლების გადახდის უნარიანობა. როდესაც ფიზიკური პირების შემოსავალი არის დაფიქსირებული ლარში და კომპანიების, რომელიც ოპერირებენ საქართველოში, ძირითადად იყენებენ იმპორტირებულ საქმესა და მომსახურებას, რომელთა ფასებიც გაიზარდა, რა თქმა უნდა, რისკის ქვეშ აყენებს ამ ისეთი მომხმარებლის გადახდის უნარიანობას. გარდა ამისა, ვალუტის გაუფასურება ბოლო პერიოდში გამოიწვია პოლიტიკური დებატები და დაპირისპირებები მათი ჩართულობის შესახებ სავალუტო ბაზარზე და ესე შეიძლება ჩაითვალოს ერთ-ერთ მიზეზად ფინანსური სექტორის გაუარესებაზე. ქვემი ყურადღება მინდა ვივაქროთ ასევე საცალო ვაჭრობის სექტორის განსხვავებულ ტრენდს, რომელიც შინდის ფერით არის წარმოდგენილი. საცალო ვაჭრობის განწყობა, ბიზნეს განწყობა გაცილებით ადრე გაუარეს და გაცილებით ადრე დაიწყო გაუარესება. ეს იმით აიხსნება, რომ საცალო ვაჭრობა არის საწარმო ჯაჭვის ბოლო გოლი, რომელსაც მომხმარებელთან აქვს შეხება. მომხმარებელთა კი განწყობა კი ბოლო 7 თვის განმავლობაში სტაბილურად და მუდმივად მცირდება. ჩვენ ICT-ის კვლევით ინსტიტუტი ასევე
ითვლის მომხმარებელთა განსხვავებას, რომელიც არის მოთხოვნის მხარე ეკონომიკის და ხედავთ, რომ მათი ეკონომიკური განსხვავება არის შემელებული და მნიშვნელოვნად შემელებული. შესაბამისად, ეს პირველად აისახა საცალო ვაჭრობის სექტორზე და შემდგომ გადაეცა ეს უკვე მრეწველობის, სოფლის მეურნეობის და მომსახურების სექტორებსაც და უკვე ფინანსური სექტორსაც, როგორც წინა სლაიდზე ვნახეთ. Ასევე მინდა ყურადღება გავამახვილო მოსალოდნელი ფასების შესახებ. Მოსალოდნელი ფასების დონე, მოსალოდნელი გასაყიდი ფასების დონე. Ამ კითხვაზე პასუხი თუ აპირებენ ისინი მათ გასაყიდ პროდუქტზე ფასების დონის ზრდას, კომპანიები ზომიერად პასუხობენ. Ანუ არ არის მნიშვნელოვანი ზრდა მოსალოდნელი. ლარის კურსის გაუფასურების გამო უკვე აღნიშნეთ, რომ დანახარჯები კომპანიების გაიზარდა და რა თქმა უნდა ამ პირობებში მოსალოდნელი იქნებოდა ინფლაციის უფრო მაღალი ზეწოლა, თუმცა ასევე ვხედავთ და ეს აიცემა მომხმარებელთა შენელებული აქტივობით და მომხმარებელთა შენელებული განწყობით. მომხმარებელთა შენელებული შესყიდვები არ აძლევს კომპანიის იმის ფიქრის საშუალებას, რომ გასაყიდი ფასი გაზარდა და შედეგად ვხედავთ, რომ მოლოდინები არის ზომიერი. როგორც ჩანს, კომპანიებმა დანახარჯების ნაწილი საკუთარ თავზე აიღეს და მათ გასაყიდი ფასის ზრდის ნაცვლად შეამცირეს მოგების მარჟა. და რომ გაყიდვები არის ძირითადი პრობლემა კომპანიებისთვის, ეს შემდეგ სლაიდზეც ჩანს და ეს არის კვლევის ბოლო შედეგი, რომელზეც მინდა გესაუბრო. კითხვაზე, თუ რა წარმოადგენს ძირითად დაბრკოლებას ბიზნესის კეთებისას საქართველოში მიმდინარე პერიოდში, მსხვილი კომპანიების 38% პასუხობს, რომ ეს არის არასაკმარისი მოთხოვნა, მწირი მოთხოვნა. და როგორც ჩანს, მცირე და საშუალო კომპანიებისთვის კიდევ უფრო მძიმე არის არასტაბილური მოთხოვნის პირობებში ოპერირება და 42% პასუხობს, რომ არასაკმარისი მოთხოვნა არის პრობლემა ბიზნესისა მიმდინარე პერიოდში. ფინანსური რესურსების მოზიდვა ყოველთვის უფრო მნიშვნელოვან პრობლემად არის მცირე და საშუალო კომპანიებისთვის და ეს ტრენდი ნარჩუნდება მეორე კვარტალშიც. თავის მხრივ მნიშვნელოვანი არის ასევე მსხვილი კომპანიების 17% პასუხი, რომ სახელმწიფო ინტერვენციები და ჩარევები არის მსხვილი კომპანიებისთვის ერთ-ერთი დამოკიდებელი პრობლემა საქართველოში. ეს არის შედეგები ძირითადი შეჯამება, რომელიც ამ ყველამ აჩვენა. და შემდეგ სლაიდზე მოცემული არის გამოკითხული კომპანიების რაოდენობა სექტორულ ჭრილში და კომპანია ზომების ჭრილში. შვიდი სექტორისთვის, ორი ზომის კატეგორიისთვის ვიკლებთ ჩვენ და ამ ინდექსს და ეს არის ძირითადი შედეგები. ახლა უკვე მზად ვართ, რომ თქვენ შეკითხვებს უპასუხოთ მე, ბატონმა ერიკმა და ბატონმა ალექსამ. აი ესეთ პოლიტიკის ინსტიტუტმა, პოლის ინსტიტუტმა ჩაატარა კვლევა 68 საწარმოში, სრულებში სხვადასხვა სექტორში და გამოიკვლია მათი განწყობა ეკონომიკური გარემოს მიმართ. მათი განწყობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ტერმინოლოგიაზე ვჯერობდით, სანამ დავიწყებთ ამ კონფერენციას და მაშინაც ვსაუბრობდით, ნდობა არის თუ არა ზუსტი ტერმინი იმისა, რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ. ეს არის განწყობა ბიზნესების, მათი მოლოდინების და მათი მდგომარეობა ამ წუთისთვის. ისინი რას ფიქრობენ ზოგადად ეკონომიკურ გარემოზე. აჩვენა ამ კვლევამ, რომ მათი უმრავლესობის განწყობა იმის გამო, რომ ჩვენ გავიარეთ ან ჯერჯერობით კიდევ ვიმყოფებით ეს და ის გავარკვევთ უახლოეს პერიოდში კიდე, მაგრამ გავიარეთ სავარაუდოდ. გარკვეული არასტაბილური турбулентური გარემო ეკონომიკაში, რაც გამოიხატებოდა კონკრეტულად სავალუტო კურსის ცვლილებაში, მათი განწყობები არის ძალიან, ესე ვთქვათ, შემცირებული. მათი მოლოდინები და ეკონომიკური აქტივობის მიმართ დამოკიდებულება არის მნიშვნელოვნად შემცირებული და შენელებული. ეს არის, ესე ვთქვათ, ის ზოგადი მაჩვენებელი, რომელიც ამ პრობლემამ დაადგინა. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც არის ასევე, არის, რომ არიან თუ არა ისინი მოწადინებულები, რომ ამის გამო გაზარდონ ფასები თავიანთ სერვისებზე და პროდუქტებზე. აჩვენებს, რომ არა, ანუ ჩვენ მოლოდინი იმისა, რომ ინფლაციური, როგორც ვთქვათ, წნეხი იქნება და ინფლაციას ექნება ადგილი, ამისი მოლოდინი არ მოგონდეს, იმიტომ რომ აჩვენებს ეს, რომ არ არის მათი განწყობა ამისკენ ორიენტირებული. მესამე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ უახლოეს პერიოდში ეს ბიზნესები დაიწყებენ თუ არა ეკონომიკურად აქტივობას,
Amis imaciunebeli zar aris, imito ro tavari faktori matvis peli shemsheri, kven akhet bolo grafikze ro aris, saerto mokhmarebis donis shemtsireba, anu mati saerto bazari, rasats itsini ukureben aris, mishnolovan shemtsirebuli, anu molodini imisa ro mat upro meti produkti unda azarmon, anu upro meti servisi unda miatsunon, amis molodini ara aft, amito uakhloes momoatshi, short termshi, ras tvak mokrevadian periodshi, ar ari mosalodebi mat upden ekonomikuri aktivobi. Es aris is, rats am da, as tvak kuleva machvena. Rad tavistava dadastureps rom mindinare periodistvis mindinare tslistvis es tvad ekonomikuri zrdis machvenebeli romelzets as tvad mindinareobs diskussia rom is unda ipos dabali da ikneba samkhvarot patara shedarebit da dabali vidre dagigmili ipo es aris realoba kho ekhla daubundebis kve shekitvas ra unda gagetes imistvis rom dabali ekonomikuri zrda arkhondes amistvis as tvad zogadi standarduli pasuhi შემიძლია შემოგთავაზოს ეს არის მაკროეკონომიკური სტაბილურობა პირველესი პირობა იმისა რომ ჩვენ უზრუნველყოთ აი ამ უზრუნველყოფი გარემოდან და არასტაბილური გარემოდან ნორმალური გამოსვლა ეს არის მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნება რაც გულისხმობს ინფლაციური მდგომარეობის კონტროლს ინფლაცია არ უნდა იყოს მაღალი ეს არის ერთ-ერთი პირობა ყოველ შემთხვევაში ტარგეტირებული ნიშნულზე მაღალი როგორც ეს არის მეორე უნდა იყოს სტაბილური ინსტიტუციონალური გარემო და სტაბილური პოლიტიკური გარემო. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობა და თქვენ მოიხსენებათ დღეს არსებული დისკუსიების დონეზე როგორი დისკუსია მიმდინარეობს ამ ინსტიტუციონალურ ცვლილებებთან დაკავშირებით და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე და შემდეგ ყოველივე აქედან გამომდინარე უკვე დანარჩენი ნაბიჯები რომელიც გულისხმობს ინვესტიციების ზრდას ეკონომიკაში, განსაკუთრებით უცხოური პირდაპირი უცხოური ინვესტიციების ზრდას რომელიც თავარი კონტრიბუტორია აი ამ ეკონომიკური ზრდის, ხო, სხვა კონტრიბუტორი სამწუხაროდ ქვეყანაში არ აქვს ჩვენი ზომიდან, წონიდან და გარემოდან გამომდინარე და ამიტომ თავარი ნაბიჯი უნდა იქნას გადადგმული სწორედ მაგისკენ. Ну, вот რაღაც კონკრეტულ დეტალებზე შეგვიძლია უფრო დეტალურად ვისაუბროთ, მაგრამ თავარი საკითხი ამ წუთისთვის ეს არის სამი თავარი. ეს არის მაკროეკონომიკური სტაბილურობა, პოლიტიკური და ინსტიტუციონალური სტაბილურობა და ეს არის ინვესტიციების მოზრდო კონში. და როგორ ფიქრობთ ბატონო აბაძე, მსგავსი ფორუმები როგორიც გამართა IBRD-ის ფარგლებში, მოახდენს თუ არა დადებით გავლენას აი იმ საკითხებზე, რომლებზეც უკვე ვისაუბრეთ? ცალსახად, რა თქმა უნდა. ანუ უპირობოდ IBRD-ის ასე ვთქვათ, ყოველდღიური შეხვედრების ჩატარება საქართველოში ძალიან დადებითი მოვლენა, თუნდაც იმ გარემოების გამო რომ 3000 უცხოელი ჩამოვიდა საქართველოში. თავისთავად ეს არ აგვარებს მაკროეკონომიკურ პრობლემატიკას იმ კონკრეტულ საკითხებს, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ. ესე IBRD-ის annual meeting-ი ჩატარდება საქართველოს ვარ ჩატარდება, ჩვენი საკითხები მოსაწესრიგებელი გვაქვს, მაკროეკონომიკური სტაბილურობა შესანარჩუნებელი გვაქვს, პოლიტიკური და ინსტიტუციონალური გარემოს და სტაბილური უნდა კონდეს და ინვესტიციებს უნდა მოიზიდოთ, მაგრამ უნებრივია IBRD-ის annual meeting-ი არის კარგი მოვლენა. ეს თავისთავად არ ნიშნავს ბევრს. UEFA-ს სუპერ თასის ფინალი ძალიან კარგი მოვლენაა, მაგრამ ეს არ ნიშნავს გამოსავალს ეკონომიკისთვის. მე მგონი ესეთი შეკითხვა, ეს ყველაფერი რაც თქვენ ჩამოთვალეთ, თუ გაზრდის, ესე ვთქვათ, მოთხოვნას და შემდეგ ბიზნესებმა დაგეგმონ თავიანთი ბიზნეს აქტივობები. I think it's everything that Alexa mentioned just now is key. You have to maintain stability on all aspects as you listed them. This will not necessarily translate into stronger demand right away, but you definitely want to come to make sure that no one thinks that this economy and its institutional framework is unraveling. This is something that must be prevented at all costs. Now, I want to show you on the consumer confidence slide that we have, if you can put it my hand. I want to show you that consumer confidence is actually, if you look at the last 3 months now, consumer confidence seems to have reached the bottom. And actually, if you look at the very last month, a small increase. Now, I would take that as a very positive sign that in terms of demand, at least, demand conditions, the worst is behind us. I think it's very important to if this is really true, this is a good sign.
Now the business confidence, we were looking at it over the last several months, and we were actually wondering why business confidence is still as high as it was until this quarter. You see, it was sort of, there was no clear trend. And if you look at different sectors, some sectors were actually quite all right. The finance sector was fine. And we were asking ourselves, why is it the case? And apparently for the businesses, you know, they start feeling the heat with a lag, with a delay. It takes time. And now this time has come, and they feel it. They feel because they cannot sell. That's the main indicator. They cannot sell. And even for the banking industry, there's not as much demand for their services. So that is where we are now. But given that consumer confidence is again at least stopped from going down, we have some signs, some reasons to be optimistic. So I would take something positive out of today's presentation. It's not all gloom and doom. Okay, it's not all bad. There's some positive light at the end of the tunnel. Okay, take it with a grain of salt, but there is some light at the end of the tunnel. ვადარებთ იმ კომპანიებს, ვისთვისაც გამოჯობეს და ან ფიქრობს, რომ გამოჯობესდება მომავალი სამი თვე, იმ კომპანიებს, ვინც ფიქრობს, რომ გაუარესდება. Და მაგალითად, მაჩვენებელი არის გასული სამი თვის გაყიდვების მაჩვენებელი არის -15.6%, რაც იმას ნიშნავს, რომ 15.6% მეტი კომპანია ფიქრობდა. Компания გვიპასხა, რომ გასული სამი თვის განმავლობაში მათი გაყიდვები გაუარესდა, მათ შედარებით ვინც გვიპასხა, რომ გამოჯობესდა ან იგივე დარჩა. ეს მეთოდოლოგია, როგორც დასაწყისში მოგახსენეთ, არის უნივერსალური, ევროკავშირთან ჰარმონიზებული და შედარებადი არის ევროკავშირის ყველა ქვეყანასთან. აზრის თუ არა ამ საკითხების დარეგულირება მოხმარებას ცალსახად უნდა არა ერთვაში. Salsahat, gratis, omul are mașini sari sau se vede pe rotări, sau ca o rețele, e cam un sfat de basul. Este are auțile pe piroba, e mult spus, ai stat ce am mutualez, stabil urba, e tot tip piroba, macroeconomicul stabil urba, nu ești nici neos, macroeconomicul indicator e stabil urba. Este are instituțional stabil urba, este are investiție bismosiva. Este amistalat,
am situația în care am fost pisat sau să vedem pe urmă, este gazul bismut, mai degrabă sunt rahat pe urmă, pisarea e bașa. Tot ce organism, rahat sau șeit sluba, pe urmă, pe km, e binot, dar mereu se tace de țic sluba, e ca un lucru, e un organism, da, ți-am ardes, am și uite, dar mere, care are tot rahat să mă uit, se pot. Analogiul e acat, rahat să sluba, e ca rahat să tipis adjustment-ul de zahit, un amut de secundă, ca și mă dam și uite, dar un lucru e acat, și aici sunt rahat să nu mă uit. Amitoes, nu, ca o să-i am spus, o să-i spun, dar mi-au lăsat pe fiaris, uți scori tu adică la obrevi companie, da? Investiție bice pune tu, are investiție bice pune. Am să ar să vii nici nu lăba, mi-a dat că tu să ai tu arabs, ar nu ar să vii chiar să ai nici nu lăba arabs. Companie romit sa cartul și funcționează, povățelor, și s-a zis adică la obrevi compania, și eu tu să-i ar nu adgen scurem și sarnas. Sfața. Mi-a idis, tau și servis, tau și saconens, tau și nu ar să-ți spidis, produs, საქართველოში. Ამიტომ ჩვენ გვაინტერესებს ის, როგორც საქართველოში მოღვაწე ერთეული. Ანუ მიუხედავად იმისა, მისი დამფუძნებელი იქნება უცხოელი, ქართველი, ისე რელიგიური, ან სხვა სხვა სტატუსის მიღება. საქართველოში რეკომპანია ძალიან სწორად ადგილობრივ ბაზარზე მოღვაწეობდა. ხო. ხო, მოღვაწეობდა უცხოელი ქართული კომპანია. Magram, asta e o companie care a fost realizată cu site-uri și a fost realizată cu companie și a fost realizată cu site-uri. Am încercat să o site-uri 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 unde gândos foarte mult, deci gând, escoleva, tău este vad amasar șeizăm, scoa, escoleva șeizăm, vis kichat, este vad să interesu, vis chevi kichat, este chevi tva, este chevi tva, chevi kichat, managers, romelis martau sam companias, își chezul de pus cartul, își chezul de pus, scoa, din gând, mișoară barac, își are concentrare, buri să cartoloși, să gogo să cartolos bazarze orientire, buri persoanis, mi-ați trăsese, să cum am ido, ce am colevit ვერ დავადგენთ ის ადამიანი ფიქრობს ინვესტიციების გატანაზე აქედან თუ არა გატანაზე ის უშუალოდ პასუხობს შეკითხვაზე რომელიც არის მაიკო მაქსნაის შეკითხვის შინაარსი რა შეგონებს რომ როგორია მისი მოლოდინი გაუარეს და თუ არა გასული რაღაცა პერიოდის განმავლობაში ან გაუმჯობეს და როგორია მისი მოლოდინი გაუმჯობესდება თუ გაუარესდება ანუ ეს მის განწყობას განსაზღვრავს უშუალოდ იმ მენეჯერის რომელიც მართავს აი ამ პროცესს ეს არის ინვესტორის როგორც თქვა მისი დამფუძნებლის შეჰოლდერის და ასე შემდეგ განწყობის გაზომვის საშუალება. ზემოთ ორი განსხვავებული მოვლენაა რა ხო? ჩვენ მიმდინარე წელებში გვქნება იმ გარემოებებს და გამოდირა რომ ეკონომიკური საშუალებები არავე მაღალი ეკონომიკური აქტივობაც ვერ იქნება მაღალი. ჩვენ სავარაუდოდ ყოველ შემთხვევაში არ აქვს საფუძველი რომ ვარაუდოთ რომ ეს რაღაცა ძალიან გასაკუთრებულ აქტივობას შეიძლება წელს მომდეს ადგილი. თუმცა მდინარე წელი თუ იქნება სტაბილური და იქნება შესაბამისი იმისა რა ვითარებაც გვაქვს და ის არ გაცდება იმ მაკროეკონომიკურ მოჩვენებას რომელზეც საუბრობთ მათ შორის ინფლაციის პირობებში GDP-ის ზრდის მათ შორის და ასე შემდეგ ის და სტაბილურობის ვითარებას რაც ხელს შეუწყობს ამ კომპანიებს დაიწყონ ნორმალური დაგეგმვა მომავალი პერიოდისთვის და თავისთავად ეს მოქცევს შესაძლებლობას იმისას რომ ადამიანებმა რომელიც ფიქრობენ რომ მომავალში ის მათ დაიზდება ჩემსავლები ან დაიზდება ეკონომიკური მდგომარეობა იწვევს მე უკვე სამთავრობო მდგომარეობის გამდილებისაც ჩემს აზრით ალბათ ეს იქნება მოსალოდნელი სცენარი რომელსაც შეიძლება კონსერვირებული when we talk to investors nowadays people may be complaining about slow demand. People may be complaining about some legal changes that are happening in Georgia, some new laws, some new regulations, which business is not always involved in not, sometimes not even informed about changes in the environment. So people complain. But I personally have not heard of any major company that is deciding or has decided to exit. I haven't heard of any exits so far. And one reason why exits are not being discussed and not happening is because if you think of the environment in which we are, Georgia is actually one of the best places still to do business. So if you, I'm so happy to hear it. You know, if you look at other countries of the region, they are doing much worse than we are. Yeah.
You know, now we talk about depreciation. I just want to give you one number. You know, we talk about depreciation, and we know that the Georgian, I have the numbers in front of me. So we know that, for instance, if I look at the period May on May, so if I compare the exchange rate today, let's say to the dollar, to May of last year, so the lari lost how much? 32%. 32%, okay? But now, if you look at other countries in the region, countries with which we trade, their currencies lost even more. So it's situation is not as bad, not a good time to panic. And as I said before, there is light at the end of the tunnel, even internally. So let's just be patient.